ევროპის პალატას საერთაშორისო რეიტინგს აქვეყნებს, რომელშიც საქართველოც ხვდება. დეტალები ჩვენთან. რა ტენდენციებს აჩვენებს NDI-ის კვლევა, როგორია მოსახლეობის საქმა, ბიზნესისა და ეკონომიკის საკითხების მიმართ. ანალიტიკის მიმოხილვა რამდენიმე წუთში. ბიოსაწვავი როგორც ალტერნატივა, კერძო სექტორი კიდევ სამ საქმეს ხელს. დია ეთერში ვისაუბრებთ სტუმართან ერთად სულ ცოტა ხანში. TV პირველზე თქვენ უყურებთ სეზონის ბოლო ანალიტიკას. მე ამ გადაცემის ავტორი ელენე კვანჭილაშვილი ვარ. ევროპის საუკეთესო ქვეყნები ბიზნესისთვის 2018 წლის რეიტინგში საქართველო მე-18 ადგილზეა. საქართველოს რეიტინგი წინა წელთან შედარებით 2 პოზიციით გაუმჯობესდა და ევროპის 46 ქვეყანას შორის მე-18 ადგილზე მოხვდა. ევროპის პალატის კვლევა ქვეყნებს აფასებს ბიზნეს გარემოს ერთიან კონტექსტში და შეფასების ძირითად წყაროდ იყენებს მსოფლიო ბანკის Doing Business და კორუფციის საქმის ინდექსის რეიტინგის მონაცემებს. ამ თემაზე დღეს ეკონომიკის მინისტრის მოადგილე ეკა მიქაბაძემ სპეციალური ბრიფინგიც გამართა. რეიტინგის მიხედვით ჩვენი ქვეყანა წელს უკვე მე-18 პოზიციაზეა ევროპის 46 ქვეყანას შორის და რაც შეეხება ქულას, მან ქულა 0.42 პუნქტით გაიუმჯობესა 79-მდე. ევროპის პალატის რეიტინგი შეფასების წყაროდ იყენებს მსოფლიო ბანკის ბიზნესის კეთების და საერთაშორისო გამჭვირვალობის კორუფციის საქმის ინდექსის მონაცემებს, ქულებს. და ეს კიდევ ერთი დადასტურებაა იმისა, რომ საქართველოს მთავრობა ახორციელებს სწორ პოლიტიკას, რომელიც მიმართულია ეკონომიკური ვითარების გაუმჯობესებისა და ბიზნესისათვის ხელშემწყობი საკანონმდებლო ბაზის სრულყოფისაკენ. საპენსიო რეფორმასთან დაკავშირებული საინფორმაციო კამპანია რამდენიმე დღეში დაიწყება. ამის შესახებ ანალიტიკას ეკონომიკის მინისტრის მოადგილე მიქაბაძემ განუცხადა. კითხვაზე იმ ფონზე, როცა NDI-ის კვლევის მიხედვით გამოკითხულთა 51% ამბობს, რომ საპენსიო რეფორმის შესახებ არ სმენია, რამდენად მნიშვნელოვანია დროული საინფორმაციო კამპანია. მიქაბაძე პასუხობს, რომ რეფორმის ამოქმედებამდე მთავრობამ უკვე დაიწყო მუშაობა გაცნობითი საინფორმაციო კამპანიის კონცეფციაზე, რომელიც შესაძლოა რამდენიმე დღეში დაიწყოს. რათანხას დახარჯავს მთავრობა საინფორმაციო კამპანიაზე, ამ ეტაპზე უცნობია. მინისტრის მოადგილე ამბობს, რომ უწყება მთავრობასთან ერთად ამ საკითხზე ახლა მუშაობს. შესაბამისი ღონისძიებები უახლოეს მომავალში დაიწყება. ჩვენ ახლა ძირითად კონცეფციაზე ვმუშაობთ. ძალიან მნიშვნელოვანია საქართველოს თვითონ მოქალაქემდე მივიდეს ის სარგებელი ინფორმაცია იმ სარგებლის და იმ ბენეფიტების შესახებ, რომელიც საპენსიო რეფორმით იგულისხმება. კამპანია დაიწყება უახლოეს მომავალში, შეიძლება ვთქვათ რამდენიმე დღეში. საპენსიო რეფორმით განსაზღვრული 2%-იანი შენატანი მცირე და საშუალო ბიზნეს ტვირთად დააწვება. ამის შესახებ შოადგის ეთერში ბიზნეს ომბუდსმენმა ირაკლი ლექვინაძემ დღეს განაცხადა. მისივე თქმით, საპენსიო რეფორმის განხორციელება მნიშვნელოვანია, თუმცა მაქსიმალურად უნდა იყოს გათვალისწინებული ის რისკები, რის წინაშე შესაძლოა ბიზნესი აღმოჩნდეს. ირაკლი ლექვინაძის განმარტებით, საპენსიო რეფორმა მნიშვნელოვანია, თუმცა ბიზნეს ასოციაციებთან აქტიური კომუნიკაცია მას ამ განცხადების გაკეთების საფუძველს აძლევს. ანაკლიის სპორტის მშენებლობაზე წლის ბოლომდე $75 მილიონ მეტი იქნება დახარჯული. საქართველოში პირველი ღრმაწყლოვანი პორტის სამშენებლო სამუშაოები ახალ ეტაპზე გადადის. 3 აგვისტოს საზღვაო სამუშაოებისთვის განკუთვნილი ტექნიკით აღჭურვილი პირველი გემი ფოთის პორტში შემოვიდა. ვანოორდის კუთვნილი გემიდან სპეციალურად მოდერნიზებული მძიმე ტექნიკა და სადრენაჟო სისტემების გადმოტვირთვა უკვე დაიწყო. ორ კვირაში შავი ზღვის სანაპიროს ვანოორდის მეორე გემი მოადგება, ხოლო სექტემბრის პირველ კვირას ანაკლის სანაპიროზე მსოფლიოში ერთ-ერთი უდიდესი დამაღრმავებელი გემი ათენა შემოვა და საქართველოში უპრეცედენტო მასშტაბის საზღვაო სამუშაოების შესრულებას დაიწყებს. ანაკლის განვითარების კონსორციუმის გენერალური დირექტორის განცხადებით, პირველი ფაზის ტერიტორიაზე მოხდება 3500 კილომეტრის სიგრძის სადრენაჟო მილების შალაგება ყოველ 1.5 მეტრის დაშორებით 10 მეტრის სიღრმეზე, ხოლო გემი ათენას ზღვის ფსკერის დაღრმავებისა და ზღვიდან 5 მილიონ კუბურ მეტრამდე ქვიშის ამოგების ამოტუმბვის და მისი ნაპირზე განთავსების სამუშაოებს შეასრულებს. პირველი ფაზის მშენებლობა $600 მილიონ დაჯდება. თანხის პირველი ნაწილი 190 მილიონი წლის დასაწყისში იყო მობილიზებული საინვესტიციო პორტფელის შესავსებად. აქტიური მოლაპარაკებები მშენებლობის პარალელურად მიმდინარეობს.
ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტრო იმ ენერგოპროექტების გეგმაზე მუშაობს, რაც 2030 წლისთვის ელექტროენერგიაზე მოთხოვნის დასაკმაყოფილებლად იქნება საჭირო. ამის შესახებ BMG-ს ეკონომიკის მინისტრის მოადგილემ გიორგი ჩიქოვანმა განუცხადა. მისი განმარტებით სამინისტროს გეგმაში წარმოდგენილი პროექტების საჯარო და კერძო თანამშრომლობის შესახებ კანონის მიხედვით განხორციელდება. როგორც კი დამთავრდება ეს კვლევა და შესაბამისი გეგმა გვექნება, ჩვენ აქტიურად დავიწყებთ ამ ჰესებზე მუშაობას, რომ აშენდეს, განაცხადა ჩიქოვანმა. კითხვაზე რა ადგილი ექნება სამინისტროს პრიორიტეტული ობიექტების ნუსხაში ჰუდონხეს, გიორგი ჩიქოვანმა პასუხად აღნიშნა, რომ ეს კვლევის საგანია. რაც შეეხება პრიორიტეტებს, პროექტების მასშტაბების გათვალისწინებით მცირე, საშუალო თუ დიდი ჰესები იქნება ხელისუფლების ყურადღების ცენტრში. ეკონომიკის მინისტრის მოადგილე აცხადებს, რომ მთავრობა ელექტროენერგიაზე მოთხოვნის ზრდის ტემპს დააკვირდება და ახალ ჰიდროელექტროსადგურებზე ამ ფაქტორის გათვალისწინებით იმუშავებს. ჩვენ უახლოეს მომავალში ვიქნებით აბსოლუტურად უზრუნველყოფილი საკუთარი ელექტროენერგიით. ეს ასევე იქნება ძალიან მნიშვნელოვანი შენატანი საქართველოს ეკონომიკური ზრდის პროგრამაში. ასეთი ოპტიმისტური მოლოდინი ეკონომიკის მინისტრს ელექტროსისტემის განვითარების 10 წლიანი გეგმის განხილვა მისცა. გიორგი ქობულია და მისი მოადგილე ნინო ენუქიძე დღეს საქართველოს სახელმწიფო ელექტროსისტემას ეწვივნენ. ისინი სისტემაში არსებულ მდგომარეობას, კომპანიაში მიმდინარე და დაგეგმილ პროექტებს ადგილზე გაეცნენ. განვიხილეთ განვითარების 10 წლიანი ძალიან სერიოზული გეგმა, რომელიც დაგვეხმარება სრულ სტაბილურობა შევიტანოთ საქართველოს ენერგოსისტემაში, განაცხადა გიორგი ქობულიამ ვიზიტის შემდეგ. მინისტრის ინფორმაციით, განვითარების გეგმა აგრეთვე უზრუნველყოფს ყველა ახლად აშენებული ჰიდრო და თბო ელექტროსადგურის ფუნქციონირებას. შეხვედრაზე განიხილეს ის პროექტები, რომლებიც წელს იწყება და მომავალი რამდენიმე წლის განმავლობაში განხორციელდება. კომპანია კერამ გადაწყვიტა ბიოსაწვავის წარმოებას ხელი სერიოზულად მოკიდოს და ამით შეამციროს ზეწოლა ხეტყის მასალაზე. როგორ აპირებს ამას უფრო კონკრეტულად თავად კომპანიის გენერალური დირექტორი ირაკლი შანიძე გვეტყვის. მოგესალმებით ბატონო ირაკლი, დიდი მადლობა რომ ჩვენთან ერთად ხართ. ბატონო ირაკლი, საინტერესო რაღაცები გაქვთ მოტანილი, შეგიძლიათ რომ ერთი გადმომაწოდოთ და მაჩვენოთ რა არის და ამიხსნათ რა არის ეს, რასაც თქვენ აწარმოებთ მაყურებელსაც თემით და ინტერესებისთვის. ეს არის ბიოლოგიურად სუფთა ბიოსაწვავი ბრიკეტი, რომელიც არის შეშის ერთადერთი ალტერნატივა ფაქტიურად. ეთინად შეიძლება ჩანაცვლდეს შეშის მოხმარება. ბრიკეტი მზადდება სხვადასხვა ნედლეულისგან, იქნება ეს თხილის ნაჭუჭი, ხეთხის გადამუშავებით მიღებული ნარჩენი მასალები და არის სხვა კიდე არაერთი ალტერნატივა, რისგანაც შეიძლება დავამზადოთ. ბრიკეტს აქვს უამრავი პლუსი შეშასთან მიმართებაში, დაწყებული ეკოლოგიურობით, მისი ტენიანობა არის 5%, როდესაც შეშის ტენიანობა არის 60%-მდე და შესაბამისად წვის პროცესში გამოყოფს არაერთ მავნე აირს. ჩვენ შემთხვევაში ბრიკეტი არის სრულიად სუფთა, ყველანაირი ქიმიური დანამატების გარეშე დამზადებული, უბრალოდ დაწნეხვის მაღალი წნეხის ქვეშ იპრესება და ვიღებთ ამ პროდუქტს. ეს საქართველოშია სიახლე, თორე ევროპაში დიდი ხანი ამას მოიხმარენ და ფაქტიურად შეშის გამოყენება გათბობისთვის და მსგავსი მიმართულებისთვის აღარ ხდება, გადასულია მთლიანად ბრიკეტის მოხმარებაზე. და ჩვენც აქტიურად გადავწყვეტეთ ფაქტიურად კომპანია კერა ბაზა მუშაობს წელიწადნახევარზე მეტი, თითქმის 2 წელია უკვე, აქედან 1 წელი მოვახმარეთ კოლევას უფრო მეტად რესურსების, იმიტომ რომ თავარი პრობლემა ამ შემთხვევაში ჩვენ მიმართულებაში არის რესურსი. არის იმის საშუალება, რომ საკმაოდ დიდი რაოდენობა ვაწარმოოთ. დღესდღეობით ჩვენ უკვე ავამუშავეთ 2 საწარმო, ერთი თელავის რაიონის სოფელ ფშაველში გვაქვს, მეორე ზუგდიდში. ეხლა დავიწყეთ მესამე ხაზის გამართვა წყალტუბოს რაიონის სოფელ ფარწყანაყანებში და იმ გეგმით და კვლევების შედეგად რაც მივიღეთ, ვგეგმავთ, რომ მინიმუმ 7 ხაზზე მაინც ავიდეთ, რაც მოგცემს იმის საშუალებას, რომ ანუ მოთხოვნა არის თქვენს პროგრამაზე, ანუ რადგან განვითარების გეგმაზე თავარი პრობლემა დღესდღეობით არის ის, რომ სიახლეა ბაზარზე არ იცნობს ქართული მოხმარებელი ამ პროდუქტს, მაგრამ ჩვენ მაინც ვახერხებთ, რომ სამოხმარებლო სეგმენტზე გავიტანოთ და მოსახლეობამ როგორც იგივე ბუხრისთვის პიკნიკზე გავლენ ესე ვთქვათ თუ სამწოდეთ მოიხმარონ, მაგრამ იმ მოცულობის რეალიზაციისთვის რაც წარმოებასაც ჩვენ გვეგმავთ, გვაქვს ორი მიმართულება, ეს ერთი არის ექსპორტი, რაც ეს მოთხოვნა არის, მაგრამ დღევანდელ რეალობაში საქართველოში, როდესაც ამხელა პრობლემა ხეთყით მიმართულებით და თუ დავეყნობით მე მაქვს წამოღებული კვლევა არასამთავრობო ორგანიზაცია სენის კვლევას, საქართველოში არის ხეთყის შეშის მოხმარება 2,5 მილიონი კუბამდე და
ქართულ ტყეს რეგენერაციის საშუალება აქვს მხოლოდ 200,000 კუბის. შესაბამისად, ვიფიქროთ ექსპორტზე ამ სიტუაციაში ცოტა კომიკურიც არის. საუბრობს დაინტერესებულია ამ თემით. ქონდათ უკვე კომუნიკაცია? ქონდა ამ საქმეში აქტიურად გვეხმარება და ჩართულია სოფლის მეურნეობის სამინისტრო და კერძოდ მინისტრი ლევან დავითაშვილი მაქსიმალურად ცდილობს რომ ყველანაირად ხელი შეუწყოს ამ პროდუქტის განვითარებას. და რა არის ეს ხელშეწყობა უფრო კონკრეტულად? თავი ხელშეწყობა ჩვენ შემთხვევაში არის ამ შემთხვევაში არის ერთი ის რომ რესურსებზე გქონდეს ტყეში წტომა, ეს არის ნარჩენები და ხის გადამუშავების შედეგად ტყეში დარჩენილი რესურსების რეალურად დღეს პრობლემატურია. რაც დგას, ანუ ამაზე მოგვცეს უკვე დაგენილება მიიღო სოფლის მეურნეობის სამინისტრომ და ჩვენ მოგვცეს ამაზე წვდომა და მეორე მთავარი არის ბაზარი. ჩვენ გვაქვს აღებული საჯარო ინფორმაცია განათლების სამინისტროდან თუ რა რაოდენობა შეშას მოიხმარს და რა ფასადში შეიძენს სკოლები, ბაღები გათბობისთვის შეშას და ჩვენ გვიძლია თამამად ვთქვათ რომ თავისუფლად შეგვიძლია დიდი წილი ჩავანაცვლოთ ბრიკეტი და ასევე დარწმუნებულად ვთქვა რომ ადგილობრივ ბაზარზე კონკურენციაც გექნებათ შესწავლილი არიან თქვენი არის, მაგრამ ჩვენი ტიპის არ ეს მასიურად არავინ არ აწარმოებს, ჩვენ ვართ ყველაზე მსხვილი წარმოებლები, არის ესე ვთქვათ მცირე საწარმო რამოდენიმე, მაგრამ რომ ესე მასიურად და ამხელარ მოცულობაზე არც ერთი არ ფიქრობს გასულას ამ ეტაპზე, ჩვენ ვართ პირველები, ვინც ესე მასშტაბურად მოკვიდეთ ამას ხელი, იქიდან გამომდინარე რომ რეალურად ხედავთ პერსპექტივას, რომ ჩვენ შეგვიძლია ფინანსური ეკონომიას მივცეთ სახელმწიფოს, იმიტომ რომ ჩვენი ბრიკეტი რიგ რეგიონებში ბევრად იაფიტაჯდება, ვიდრე დღეს შეშის მოხმარება უჯდება და ვფიქრობ რომ ამ მიმართულებით სახელმწიფოს დაინტერესდება. ჩვენ გქონდა სამთავრობო ცვლილებამდე ამ მოლაპარაკებები და დარწმუნებული ვართ რომ არც ახალი პრემიერი არ იტყოს ამ თემის ხელშეწყობაზე უარს, რაც რეალურად არის მომავალი შეშის ჩანაცვლების სხვა ალტერნატივა ფიზიკურად არ არსებობს. ანუ რეალურად დღეს როდესაც ბაზარზე საუბრობთ, ძირითადად აქცენტს მაინც აკეთებთ სამომავლო განვითარებისთვის, თუ კი სახელმწიფოც მათ შორის შეისყიდის თქვენგან ამ განვითარების გეგმა თავისთავად მიმართულია იმაზე, რომ სახელმწიფოსთან მოხდეს მოლაპარაკება, ჩვენ ჩავანაცვლოთ რიგ რეგიონებში შეშა და ნაბიჯ-ნაბიჯ გავზარდოთ მისი ჩანაცვლება წლიდან წლამდე, თავისთავად ხაზების დამატება გაზრდის მოცულობას და საბოლოო ჯამში ჩვენ ვფიქრობთ, რომ წლის განმავლობაში 25,000 ტონამდე შეგვიძლია ვაწარმოოთ ბრიკეტი, რაც დაახლოებით 125,000 კუბი შეშა, რაც ფაქტიურად 10%-ამდე არის სრული მოხმარების და მე მგონი რომ მცირედი დახმარება არ იქნება და ზეწოლის შემცირება არ იქნება ქართულ. ბატონო, რა ტექნოლოგიებს ითხოვს, ესე ვთქვათ, ამ წარმოების გამართვა და თუ შეგვიძლია ვთქვათ, უხეშად მაინც აი ინვესტიცია, რაც თქვენ დააბანდეთ ამ ხნის განმავლობაში, აი მუშახელი რამდენ ადამიანს ასაქმებთ და ასე შემდეგ. უფრო ესე ვთქვათ, მექანიზებულია ეს შრომა, თუ ესე ვთქვათ, უფრო მუშახელზე ორიენტირებული. რაც შეეხება საწარმო ხაზს, ჩვენ გვაქვს ორი ხაზი, ერთი უკრაინული, ერთი რუსული. და გეგმავთ ისე უკრაინულზე მუშაობას, რადგან ბევრად დახვეწილი არის. ჩვენ ყავს უკრაინელი სპეციალისტები ჩამოყვანილი, ორი თანამშრომელი, რომლებიც ასე ვთქვათ, ტრეინინგებს უტარებენ ქართველებს. თითო საწარმოში საქმდება დაახლოებით 20 ადამიანამდე და ხაზს გაუსმო იმას, რომ ეს საწარმოები ყველა კეთდება რეგიონებში, რაც ალბათ ფრონტირებულია ჩვენი ქვეყნისთვის რეგიონებში დასაქმების პრობლემა და განვითარების ყველა გეგმა მიმართულია იმაზე, რომ რეგიონებში დავამატოთ კიდე საწარმოები. ტექნოლოგიურ ხაზს რაც შეეხება არის ძირითადი დანადგარი არის ეს პრესი, რომელიც შემოგვაქვს საზღვარგარეთიდან, დანარჩენი პირველ ეტაპზე ყველაფერი შემოვიტანეთ საზღვარგარეთიდან, მაგრამ დღესდღეობით უკვე ისევ ქართველების და ამოწყვლელი სპეციალისტების თანამშრომლობით და მინდა აღვნიშნო, რომ ძალიან მარტივად ავიღეს ქართველი მას რეგიონებში ამ პროდუქტს ალღო და უკვე ფაქტიურად ძირითად დანადგარებსაც ადგილზე ვაწარმოებთ, ადგილზე ვყიდულობთ მასალას და ადგილზე ვაკეთებთ, გარდა იმ ტექნოლოგიური პროგრამული მონაკვეთისა, რომელიც უკვე შემოგვაქვს ამჯერად უკრაინიდან შემოვიდა. აი, ვის განიხილავთ დღეს ბაზარზე მთავარ კონკურენტებად, ანუ მხოლოდ კომპანიებს თუ დაუშვათ იმ იგივე ხეთკის ბიზნესსაც, რომელსაც ამბობთ, რომ ჩანაცვლებასაც ამბობთ და დღეს რეალურად ეს პრობლემაა და ჩვენ ვხედავთ ამ პრობლემას ბევრი მიმართულებით, ხო, იგივე სვანეთის მოვლენები იყო ცოტა ხნის წინ და ასე შემდეგ. კი ბატონო, გეთანხმებით ამ შემთხვევაში იოლი იქნება ამ ჯაჭვის გარღვევა. კი ბატონო, გეთანხმებით. კონკურენტად ამ შემთხვევაში სხვა მწარმოებლებს არ განვიხილავთ, რადგან რაც უფრო მეტს ვაწარმოებთ და მეტის წარმოება მოხდება, უფრო უკეთესი იქნება თუ შევხედავთ ისევ ამ
ციფრებს რეალურად სრულად ჩანაცვლება ფაქტიურად შეუძლებელია. შესაბამისად, ჩვენი მთავარი კონკურენტი არის ისევ გასაღების ბაზარი. ამ შემთხვევაში ყველა ის, ვინც შეშას ყიდის ბაზარზე გათბობისთვის, ეს ხალხი არის რეალურად ჩვენი კონკურენტი. წარმოების აი რა ღირს ახლა ეს ბრიკეტი, ესე უნდა შევხედოთ. კი, ესე ვთქვათ, 1 ტონა ბრიკეტი თავის ეკვივალენტობით ვოკალორიულობით და წვის სითბოს გამოყოფით და ყველაფრით უდრის სადღაც 5 კუბს შეშას. თუ ავიღებთ ხა ისევ იმ მონაცემებს, რაც ავიღეთ ჩვენ განათლების სამინისტროდან, საშუალო ფასი 100 ლარამდე არის 1 კუბის ფასი და ჩვენ საბაზრო ღირებულება 1 ტონა ბრიკეტის გვაქვს 550 ლარი, მაგრამ თავისთავად სკოლებისთვის და საბიუჯეტო სექტორისთვის თავისთავად უფრო იაფ ფასში მივაზვით. და თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ ჩვენ ეს ფასი გვაქვს ადგილზე მიტანით და აი ეს ფასები რაც ჩვენ ამოვიღეთ შეშეძენის, ეს არის მხოლოდ ღირებულება, ამას კიდე ემატება ტრანსპორტირება და აქედან გამომდინარე აქ იმის საფუძველი ვთქვა, რომ ბევრად იაფიც დაუჯდება ჩვენთან თანამშრომლობა იგივე სკოლებს და ბაღებს და ამასთანავე არის გარდა სუფთა ბიოლოგიური კუთხით პლუსების არის კომფორტული არ ჭირდება დაჭიხვა გვაქვს 10 კილოიანი 25 კილოიანი შეფუთვები და პირდაპირ მარტო უნდა შეფუთვას გახსნა და მოხმარება. კი ბატონო, უნდა დავასრულოთ, ამიტომ თქვენი კონკრეტული გზავნილი რა არის ამ წუთას, ესე ვთქვათ, სახელმწიფოს მიმართ და ზოგადად ესე ვთქვათ ამ პროდუქტის შესახებ და ამით სახელმწიფოს მიმართ ერთადერთი გზავნილი და შეbat ხოვნას დავარქვათ ამ თემით დაინტერესების და უკვე დაინტერესებულები არიან, ალბათ უკვე კონკრეტულ ნაბიჯებზე გადავალთ, მედით ნაბიჯებზე ხვდებით ახლა სამთავრობო ცვლილებები მოხდა, რაღაც მომენტში შეჭირდა ეს კომუნიკაცია, მაგრამ არწმუნებული ვარ, რომ აღდგება ისევე ახალი პრემიერის. მედია ჩვენც დაგეხმარებით ამ კომუნიკაციის განახლებაში, ძალიან დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად. ეს იყო ირაკლი შანიძე, კომპანია კერას გენერალური დირექტორი ანალიტიკის ეთერში. კომუნიკაციების მარეგულირებელი კომისიის სტატისტიკის მიხედვით 2018 წლის 18 ივნისის მდგომარეობით ბაზარზე მოქმედი 5 კომპანიის შემოსავლებმა თითქმის 40 მილიონი ლარი შეადგინა. ბოლო 6 თვეში ყველაზე მეტი შემოსავალი მაგთიკომს აქვს. მაგთიკომის შემოსავლები საანგარიშო პერიოდში 18 მილიონ ლარს აჭარბებს. შემოსავლების მიხედვით ბაზარზე მეორე ადგილზეა ჯეოსელი თითქმის 15 მილიონი ლარით. 6 მილიონზე მეტი მოგება მიიღო ვიუნის საქართველოს სილქნეტის შემოსავლები 64,000 ლარის ფარგლებშია, ჯი-მობაილის შემოსავლები კი 15,000 ლარზე მეტია. აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარე თორნიკე რიჟვაძე აჭარის უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარესთან დავით გაბაიძესთან ერთად მინისტრთა კაბინეტის წევრებთან ერთად კურორტ გოდერძიზე მიმდინარე სამუშაოებს გაეცნო. ამ ეტაპზე გოდერძიზე 15 საინვესტიციო პროექტი მიმდინარეობს. კურორტზე სულ 129 მილიონი ლარის ინვესტიცია ხორციელდება, რის შედეგადაც კურორტს 1000-ზე მეტი განთავსების ადგილი შეემატება და დაახლოებით 1400 სამუშაო ადგილი შეიქმნება. მწვანე ტბა პოპულარულ ტურისტულ ადგილად უნდა იქცეს, განაცხადა აჭარის მთავრობის თავმჯდომარემ ადგილზე მიმდინარე ინფრასტრუქტურული პროექტების მონახულებისას. ამ ეტაპზე გოდერძის უღელტეხილი მწვანე ტბის მონაკვეთზე ბეტონის საფარის მოწყობის სამუშაოები მიმდინარეობს. 2 ლითონის ხიდის მშენებლობა დასასრულს უახლოვდება. შენდება ბეტონის საყრდენი კედლები. აჭარის ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტრო მწვანე ტბის რეკრეაციული ტერიტორიის კეთილმოწყობისა და განვითარების გეგმაზე მუშაობს, რომლის მიხედვითაც დაგეგმილია საპიკნიკე ადგილებისა და ღია ამფითეატრის, ასევე სპორტული მოედნისა და სამრჩევლო სამსახურის ცენტრის მოწყობა. მწვანე ტბის ტერიტორია უზრუნველყოფილი უნდა იყოს წყალმომარაგებითაც. საქართველოსა და ჩინეთის სახალხო რესპუბლიკას შორის საპილოტე საავტომობილო გადაზიდვები განხორციელდება. ეს მას შემდეგ გახდა შესაძლებელი, რაც ჩინეთის დედაქალაქ პეკინში წარმატებით დასრულდა მოლაპარაკება საქართველოსა და ჩინეთის სახალხო რესპუბლიკას შორის გზავრებისა და ტვირთების საერთაშორისო საავტომობილო ტრანსპორტირების შესახებ შეთანხმების პროექტის ტექსტთან დაკავშირებით. მხარეებმა მოახდინეს შეთანხმების ტექსტის პარაფირება და გაფორმდა შესაბამისი ოქმიც. ეკონომიკის სამინისტროს ცნობით, ოქმის შესაბამისად მხარეები დროულად გაატარებენ შიდა სახელმწიფოებრივ პროცედურებს შეთანხმების შესაძლო მოკლე ვადაში ხელმოწერის მიზნით. შეთანხმება საქართველოსა და ჩინეთის სახალხო რესპუბლიკას შორის საპილოტე საავტომობილო გადაზიდვებს ხელშეკრულების ხელმოწერამდე დაიწყებს.
დღეს სეზონის ბოლო გადაცემა გვაქვს და მთელი სეზონის განმავლობაში, რაზეც კი გაგვიმახვილებია ყურადღება, პრაქტიკულად ყველაფერი ასახა თავის ბოლო კვლევაში NDI-მა, ამიტომ გადაცემას ამ კვლევის შედეგების მიმოხილვით დავხურავთ. რამდენიმე საინტერესო მიგნება ამ კვლევაში, რომელიც ჯამში საერთო სურათს თუ რას აღიქვამს ხალხი პრობლემად და რამდენად ჟერა, რომ ხელისუფლება შეძლებს ამ პრობლემების მოგვარებას კარგად ასახავს. თან ერთგვარად იმ თემებსაც მოვინიშნავთ თქვენთან ერთად, რომელთა მიყოლაც აუცილებლად ღირს ახალი სეზონიდან. დავიწყოთ იმით, რომ ყველაზე პრობლემატური საქართველოს მოსახლეობისთვის მაინც არის ის საკითხები, რომლებიც უშუალოდ უკავშირდება მათ კეთილდღეობას. ეს ტენდენცია ბოლო რამდენიმე წელია სტაბილურად ნარჩუნდება. თქვენს ეკრანზე უკვე გამოჩნდა გრაფიკა, რომელიც აჩვენებს, რომ კითხვაზე რომელი ეროვნული საკითხებია თქვენთვის და თქვენი ოჯახისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი, პირველი ორი პასუხია სამუშაო ადგილები და სიგარიბე და ეს ჩვენი ქვეყნის ყველაზე განვითარებულ ქალაქში, თბილისში. ყველაზე მნიშვნელოვან ეროვნულ საკითხებს შორის პირველ ხუთეულში 4 ეკონომიკის მდგომარეობით არის ნაკარნახევი. ხედავთ უკვე ეკრანზე სამუშაო ადგილები, სიგარიბე, ფასების ზრდა, ინფლაცია და პენსიები. პენსიების ხოთაშორის ძალიან საინტერესო საკითხია. NDI-ის მიერ დასმული კითხვის საპასუხოდ ირკვევა, რომ ახალი საპენსიო სქემა ისე მიიღო პარლამენტმა, რომ რეფორმაზე მოსახლეობის უდიდეს ნაწილს წარმოდგენაც არ ჰქონდა. გრაფიკაზე ხედავთ ახლა კითხვას და იმასაც, როგორ ნაწილდება პასუხები ამ კითხვაზე. რესპონდენტების 51% ამბობს, რომ საპენსიო რეფორმის შესახებ არაფერი სმენია. მეტიც მთელი ამ ხნის მანძილზე, მათ შორის ამ ეთერშიც, რაზეც ყველაზე მეტი უკამათიათ მხარეებს საპენსიო რეფორმასთან დაკავშირებით, კერძოდ დაგროვება 40 წლამდე დასაქმებული მოქალაქეებისთვის უნდა იყოს სავალდებულო თუ ნებაყოფლობითი, მოქალაქეები თურმე ნებაყოფლობით დაგროვებას ემხრობიან, მაშინ როცა კანონი სავალდებულო დაგროვებას უკვე ითვალისწინებს. საპენსიო რეფორმაზე ბევრ საუბარს მოელიან რესპონდენტები საპრეზიდენტო კანდიდატებისგან, თუმცა არც იმდენს, რამდენიც მათი მოსაზრებით უნდა ილაპარაკონ დასაქმების გადაჭრის გზებზე, განათლებაზე, ჯანდაცვაზე, თავდაცვასა და უსაფრთხოებაზე და ასე შემდეგ. თქვენ ახლა უფრო სრულ სურათს ხედავთ თქვენს ეკრანებზე, მათ შორის არის სასამართლო რეფორმაც და სხვათა შორის თითქმის დავიწყებული თემაც, წინა პლანზე ერთგვარად წამოწეული, ეს არის კორუფცია. პენსიებთან დაკავშირებით ისიც საინტერესოა, რომ რესპონდენტები ხელისუფლებისგან მოითხოვენ პენსიების და სოციალური დახმარებების ზრდის სახელმწიფო ბიუჯეტის პრიორიტეტად აღიარებას. სახელმწიფო ბიუჯეტი შეზღუდულია, რომელი სფერო არის თქვენთვის ყველაზე პრიორიტეტული, იმის გათვალისწინებით, რომ ამ სფეროში თანხის დახარჯვა სხვა სფეროსთვის დაფინანსების მოკლებას გულისხმობს. ასეთი კითხვა დასვა NDI-მ და თქვენ ხედავთ ახლა თქვენს ეკრანებზე, როგორ განაწილდა პასუხები ამ კითხვაზე. ჯანდაცვა, განათლება, პენსიები და სოციალური დახმარებები, მცირე და საშუალო ბიზნესის ხელშეწყობა და ინფრასტრუქტურა. მოსახლეობის დამოკიდებულება მცირე და საშუალო ბიზნესის პრიორიტეტთან დაკავშირებით ჩვენთვის ასევე განსაკუთრებით საინტერესო აღმოჩნდა, მიუხედავად იმისა, რომ ეს პუნქტი სახელმწიფო ბიუჯეტისთვის პრიორიტეტული საკითხების ხუთეულში გვხვდება, რესპონდენტები მზად არიან სწორედ ამ პუნქტის ხარჯზე დაზოგონ თანხები და სახელმწიფო ბიუჯეტიდან დაფინანსება დაუმატონ ჯანდაცვას, განათლებას და პენსიებსა და სოციალურ დახმარებებს. NDI-ის კვლევები იმითაც არის საინტერესო, რომ იძლევა საკითხების რესპონდენტების მხრიდან აღქმის პერსპექტივაში დანახვის შესაძლებლობას. მაგალითად, კვლევრებმა ბოლო კვლევაში დასვეს კითხვა, ბოლო 10 წელიწადში როგორ შეიცვალა მდგომარეობა საქართველოში შემდეგ საკითხებთან დაკავშირებით. გრაფიკაზე თქვენ ხედავთ, რომ რესპონდენტები ყველაზე მეტად უკმაყოფილოები არიან ფასების და სიგარების ზრდით. ასევე საინტერესოა, რომ ამ ჩამონათვალში საკმაოდ თვალსაჩინოდ მოხდა კორუფცია და სასამართლო სისტემა. როგორც ირკვევა, დღეს რესპონდენტების ნახევარზე მეტი ფიქრობს, რომ ქვეყნის ეკონომიკა ცუდ დღეშია. და ისიც ჩანს, რომ რესპონდენტების დიდ ნაწილს საერთოდ არ მოსწონს, როგორ და რა მიმართულებით ვითარდება საქართველო. საინტერესოა ის განსხვავებაც, რა თქვენს ეკრანებზე ახლა მეტი თვალსაჩინოებისთვის გრაფიკის სახით ჩანს, ეს არის კითხვა, როგორი მიმართულებით ვითარდება საქართველო. ცალკე აგებულ პასუხებს თუ შევხედავთ, დავინახავთ, რომ როდესაც რესპონდენტებისთვის დატოვებულია შესაძლებლობა კითხვაზე პასუხა დაარჩიონ საერთოდ არ იცვლება, მაშინ ყველაზე მეტი პასუხი ამ არჩევანს აქვს და როდესაც მათ ასეთი არჩევანი არ აქვთ, მაშინ ყველაზე მეტ ხმას აგროვებს პასუხი საქართველოს ძირითადად არასწორი მიმართულებით ვითარდება. ორივე შემთხვევაში უარყოფითი დამოკიდებულება ხელისუფლების მიერ არჩეული კურსის მიმართ სჭარბობს დადებიც. ინკლუზიური ეკონომიკა, როგორც ხელისუფლების ახალი მიმართულება ეკონომიკის სამართავად, რამდენად გაამართლებს ეს მიდგომა უკვე ახალი სეზონიდან. მანამდე, სანამ სექტემბრამდე დაგემშვიდობებით, მოტივაციისთვის კიდევ ერთი ამბავი მაქვს. Apple ისტორიაში პირველი კომპანია გახდა, რომლის საბაზრო ღირებულებამაც ტრილიონს გადააჭარბა.
1 ტრილიონი ამერიკული დოლარი. ამ ბარიერს კომპანიამ 2 აგვისტოს აქციების ღირებულების 2.19%-იანი ზრდის შედეგად გადააჭარბა. ამჟამად Apple-ის ერთი აქცია $207 ღირს. Apple-ის აქციები საფონდო ბირჟაზე 1980 წელს განთავსდა, მაშინ ერთი აქციის ღირებულება დაახლოებით $3 იყო, ხოლო 1983 წელს გადააჭარბა ერთი აქციის ფასმა $8. საბაზრო მოლოდინი, რომ Apple იქნებოდა პირველი კომპანია, რომელიც $1 ტრილიონ გადააჭარბებდა, გასული წლების განმავლობაში არსებობდა რიგით მეორე კომპანია სავარაუდოდ ონლაინ შოპინგის გიგანტი Amazon-ი იქნება. ამჟამად Amazon-ის ყველა აქციის საერთო ღირებულება, ანუ მისი მთელი საბაზრო კაპიტალიზაცია $884 მილიარდ შეადგენს. მესამე ადგილზე კი $854 მილიარდი Google-ის მფლობელი კომპანია Alphabet-ია. მოკლედ, ჩვენც ისეთი ეკონომიკა გვინდა, სადაც ასეთი თუ არა მაინც მიახლოებული ადგილობრივი მაგალითები შესაძლებელი გახდება. წერტილი ან მრავალწერტილი. სექტემბრამდე გემშვიდობებით.